საღამოშიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვების ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. რუსეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების შემცირდა, ევროკავშირიდან კი გაიზარდა ეროვნული ბანკის მონაცემებით ყველაზე მეტი თანხა 14,780,000 დოლარი. საქართველოში რუსეთიდან გადმოირიცხა, თუმცა წინა წლის ივნისთან შედარებით თანხის მოსულობა 11%-აა შემცირებული. ხოლო ევროკავშირის ქვეყნებიდან ფულადი გზავნილების მოცულობა ივნისში 25%-ით გაიზარდა. ამასთან 2019 წლის ივნისში საქართველოდან საზღვარგარეთ 17,9 მილიონი დოლარი გადაიგზავნა, რაც წინა წლის ივნისთან შედარებით 2,2%-ით ნაკლებია. საქართველოში საარსებო მინიმუმი 2 ლარი შემცირდა და 188 ლარი და 10 თეთრი გახდა. მაისში ეს მაჩვენებელი შესაბამისად 190 ლარი და 10 თეთრი იყო. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ივნისში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 15 ლარი და 10 თეთრით არის გაზრდილი. კერძოდ 2018 წლის ივნისში ეს მონაცემი 173 ლარს შეადგენდა. საქსტატის მონაცემებითვე მაისთან შედარებით ივნისში ლარი და 80 თეთრით შემცირდა. საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი და 166 ლარი და 60 თეთრი შეადგინა, 3 ლარი და 40 თეთრით შემცირდა. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმიც და 315 ლარი და 50 თეთრი შეადგინა. კანონპროექტით უქმეებზე მუშაობა და ზეგანაკვეთური საათობრივი 50%-იანი დანამატით უნდა ანაზღაურდეს. ცვლილებები შრომის კოდექსში პარლამენტის დამოუკიდებელმა წევრმა ბექა ნაცვლიშვილმა მოამზადა. კანონპროექტის განმარტებით ბარათში ნათქვამია, რომ დღეს საქართველოში დასაქმებულთა უმეტესობა მუშაობს არანორმირებული სამუშაო გრაფიკით და კანონპროექტის ავტორის მტკიცებით უამრავმა კვლევამ დაადასტურა, რომ კვირაში 40 საათს ძალიან ცოტა თუ მუშაობს. კიდევ რას ითვალისწინებს კანონპროექტი და რატომ არ გაიარა კონსულტაციები კანონპროექტის ავტორმა ბიზნესთან? სალომე მეცხვარეშვილი არკვევდა დეტალებს. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, მოდი დავიწყებ კანონპროექტის შინაარსით, რას გულისხმობს ის და რა გავლენა ექნება ამას ბიზნესსა თუ სახელმწიფო ბიუჯეტზე. კანონპროექტი ბევრ ცვლილებას ითვალისწინებს, მაგრამ მნიშვნელოვან ნაწილებს გავყვები, მაგალითად, თუ უქმე დღეებზე ან ოფიციალურ დასვენების დღეებზე გიწევთ მუშაობა, თქვენს დამსაქმებელს შესაძლოა ნამუშევარის საათების 50%-ით ძვირად დანაზღაურების ვალდებულება დაუწესდეს. ანუ, თუ კანონპროექტს პარლამენტი დაამტკიცებს და თქვენ საათობრივად იღებთ 10 ლარს, ყოველ ზეგანაკვეთურ საათზე დამსაქმებელს 15 ლარის გადახდა მოუწევს თქვენთვის. ამასთან დამსაქმებლებს დასაქმებულთა მიერ რეალურად შესრულებული სამუშაოს დროის ხანგრძლივობის დეტალური აღრიცხვა და ამ აღრიცხვის საფუძველზე ზეგანაკვეთური მუშაობისთვის შესაბამისი სახელმწიფო დანამატების გაცემა მოუწევთ. ასევე წესდება ლიმიტი, დასაქმებული არ შეიძლება კვირაში 6 დღეზე მეტს მუშაობდეს. კანონპროექტის ავტორი BMG-სთან ამბობს, რომ დასაქმებულთა უფლებები დღეს უგულებელყოფილი არ ხდება. ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურება არ არის უზრუნველყოფილი სათანადო დასვენების დრო და ასე შემდეგ. ბექა ნაცვლიშვილი ამბობს, რომ არსებულმა კანონმა ცვლილება ვერც ეკონომიკისთვის მოიტანა და ვერც დასაქმებულისთვის, ამიტომ ცვლილებები აუცილებელია. ჩვენ შევქმნით კანონმდებლობა, რომელიც მოვარგეთ შეიძლება ვთქვათ ბიზნესს, მაგრამ ბევრი ხარვეზია ბიზნესთან ურთიერთობის თვალსაზრისით კანონმდებლობაში და ხედავთ, რომ არაფერი არ განვითარდა რეალურად, ხო? ვერც ადამიანები განვითარდნენ ისე, როგორც საჭირო იყო, ვერც მათი ცხოვრების დონე განვითარდა და გაუმჯობესდა და შესაბამისად ბიზნესის დარჩა ისეთი მაჩანჩალა, როგორიც იყო. ესე იგი, რაღაცას რო ვაკეთებდით, ხო, ეს კანონები მივიღეთ, გადასახადების განაკვეთები დავაწესეთ და ასე. ქვეყნის განვითარებაზე ხო უნდა გვეძღვნა. და ამა თუ განვითარება ვერ მოიტანა, ესე იგი რაღაც უნდა შეიცვალოს. კანონპროექტის განმარტებით ბარათში მითითებულია, რომ კანონის დამტკიცებას გავლენა ექნება საქართველოს ბიუჯეტზე. ამის მიზეზი კი ბიზნესის მიერ დასაქმებულებისთვის ზეგანაკვეთურის გამო გაზრდილი ანაზღაურება და შესაბამისად მეტი გადასახადი იქნება. ამასთან კანონპროექტი ითვალისწინებს სამედიცინო შემოწმებას იმ დასაქმებულებისთვის, რომლებიც ღამის განმავლობაში მუშაობენ. შემოწმების ხარჯიც ამ შემთხვევაში დამსაქმებელმა უნდა გასწიოს. აქვს თუ არა საქართველოს დღეს ამის რესურსი? პარლამენტის წევრი ამბობს, რომ აქვს და ეს იმდენად საბაზისო მოთხოვნებია, რომ მათი განხილვა ორაზროვნებას არ უნდა იწევდეს. სწორედ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ კანონპროექტის ავტორმა ინიციატივის მომზადებისას ბიზნესთან კონსულტაციები არ გაიარა და მხოლოდ პროფკავშირებთან ითანამშრომლა. წარმოიდგინეთ, ადამიანი, რომელიც მუშაობს ზეგანაკვეთური შრომის საფუძველზე, ესე იგი მუშაობს იმაზე მეც, ვიდრე ზოგადად კანონით არის განსაზღვრული და იღებს საარსებო მინიმუმზე ნაკლებს. აბა ეხლა რა ბიზნესის გაბრაზებაზე და იმაზე საუბრობთ, ხო, ზოგადად, ხო? ეს ხო მონათმობელობაა. ერთია კანონპროექტი, რომელსაც პარლამენტი ან მიიღებს, ან არა, თუმცა მეორეა, როგორი იქნება კანონპროექტის აღსრულების მექანიზმი. ბექა ნაცვლიშვილი ფიქრობს, რომ შრომის პირობების შესაბამისობა შრომის ინსპექტორებმა უნდა შეამოწმონ და დავა სასამართლოში უნდა წავიდეს, თუ რაიმე გაუგებრობა და შეუთანხმებლობა იქნება.
გამოყონ ორი მოსამართლე მაინც სულ მინიმუმ, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ შრომის დავებზე იქნება ორიენტირებული, იმიტომ რომ დღეს საშუალო წესით კანონით უნდა დასრულდეს 3 თვეში დავა და დღეს გრძელდება დაახლოებით 3 წელიწადამდე. ხარს ვინც არ დაუჭერს, დამერწმუნდ საერთოდ გაგნებაში არ არის ეკონომიკის. მართლა სიმართლეობით. და ეს ფსევდოეკონომისტური რაღაცა მე რო კითხავ და ჩაიკითხები რა ბიზნეს რა თვალსაზრისით შეიძლება დააწვეს ან ეკონომიკასაც მე უკვე ჩერდებიან, იმიტომ რომ ეს მანტრასავით რაც 30 წელი ამ ადამიანებს ჩაუდეს თავში, იმას იმეორებენ ხოლმე. მართალია კანონპროექტის ავტორმა ბიზნესთან კონსულტაციები არ გაიარა, თუმცა კერძო სექტორის აზრით BMG დაინტერესდა საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ამბობენ, რომ პრობლემა არაზე განაკვეთურ ანაზღაურებაში, არამედ თავად სამუშაო ძალაშია. დამატებითი ხარჯები კი თავისთავად პროდუქციის ფასი აისახება და ისევ მომხმარებელს მოუბრუნდება უარყოფითად. ამასთან გაერთიანებაში აღნიშნავენ, რომ კანონმდებლობის შეცვლა საქმეს არ უშველის და კანონი რეალურად მხოლოდ ფურცელზე დარჩება. ოდესაც სამუშაო ადგილების სიმცირეა და სამუშაო ძალა ჭარბია, განსაკუთრებით, როდესაც ამ სამუშაო ძალის კვალიფიკაცია ხშირ შემთხვევაში ფულად მაღალი არა ის, რა საკანონმდებლო ცვლილებაც არ უნდა მივიღოთ, ეს უბრალოდ შრომის ბაზას კიდევ გადასწევს, ასე ვთქვათ, იატაკ ქვეშ, ასე უხეში ტერმინი რო ვიხმაროთ. ანუ დასაქმებულად და დამსაქმებელი უბრალოდ შეთანხმდებიან რაღაც პირობებზე, რაც ორივეს მეტნაკლებად აწყობს. უარყოფითად არიან კანონპროექტის მიმართ განწყობილი დამსაქმებელთა ბიზნეს ასოციაციაშიც. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ სერიოზული პრობლემა იქნება კანონმდებლობის აღსრულება. ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ შრომითი პირობების აღწერა დამატებითი და გაუმართლებელი ხარჯი იქნება, მით უმეტეს მცირე და საშუალო კომპანიებისთვის. აღსრულების თვალსაზრისით მე ვერ ხედავ ასე ვთქვათ მომავალს ამაში მით უმეტეს ხარ დღეს შრომის ინსპექციამ დაიწყოს იმის შემოწმება დამსაქმებლები როგორ ახერხებდნენ დასაქმებულთა ნამუშევარი დროის აღრიცხვას ნუ არარეალურად მიმაჩნია ეს იმიტომ რომ ეს პრობლემა იქნება ხვალ ამ კანონის ამოქმედების დღიდან ეს პრობლემა გაუჩნდება აბსოლუტურად ყველას. როგორია სასამართლო პრაქტიკა შრომითი დავების მიმართულებით, რამდენად ხშირია ასეთი განხილვები და რამდენად არის შესაძლებელი, რომ სასამართლოში წასული დავები დროულად გადაწყდეს, რამდენადაც საერთო სასამართლოებში მუდმივად გადატვირთულობის პრობლემა, ნაცნობი თემა ხელისუფლებისთვისაც და ბიზნესისთვისაც. კანონპროექტი კი შრომითი დავების მონიტორინგს სწორედ სასამართლოს ან შრომის ინსპექციის კუთხით ითვალისწინებს, ეს უკანასკნელი კი ჯერჯერობით საქართველოში შრომით ხელშეკრულებებს საერთოდ არ სწავლობს. გადატვირთავს თუ არა ახალი კანონი სასამართლოებს, მართალი გითხრათ იგივე მოსაზრებიდან და ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე მე არ მგონია რომ გადატვირთოს, იმიტომ რომ ისევ და ისევ დაქირავებული პირები არც ხშირად მიმართავენ სასამართლოს ამ თემაზე. მე მაგალითად ცოტა უფრო ფრთხილად მოვეპყრობოდი ამ საკითხს და ვინაიდან ეს საკითხი არ იყო ასე დარეგულირებული, ყოველ შემთხვევაში სასამართლოებს მაინც დავეკითხებოდი. ანუ ასე დრამატულად, პრაქტიკულად ხელფასის 50%-ის განსაზღვრა დამატება, თქვათ, ზეგანაკვეთურ სამუშაოზე შეიძლება ამ ეტაპისთვის არ იყოს გამართლებული. გავა თუ არა პარლამენტში შრომის კოდექსში ცვლილებები, ძნელი სათქმელია, მით უმეტეს, რომ მისი ავტორი ოცნების ყოფილი წევრი და ამჟამად დამოუკიდებელი დეპუტატი ბექა ნაცვლიშვილია. მადლობა სალვა მეცხვარეშვილს. გასულ წელს საქართველოში 186.3 მილიონი დოლარის ღირებულების სიგარეტის იმპორტი განხორციელდა. ეს მაჩვენებელი 2017 წელთან შედარებით თითქმის გაორმაგებულია. კერძოდ სტატისტიკის მონაცემებით უკვე 2018 წელს ქვეყანამ სიგარეტის იმპორტზე 186.3 მილიონი დახარჯა. 2017 წელს ეს მაჩვენებელი 101.9 მილიონი იყო, 2016 წელს უფრო ნაკლები 101.6 მილიონი, ხოლო 2015 წელს 103.1 მილიონი. გაზრდილია სიგარების და სიგარელების იმპორტიც. 2018 წელს საქართველოში 676.000 დოლარის ღირებულების სიგარები შემოვიდა, 2017-ში კი 650.000 ღირებულებასთან ერთად იზრდება შემოტანილი სიგარეტის რაოდენობაც. გასულ წელს საქართველოში 16.8 მილიონი ღირი სიგარეტი შემოვიდა, რაც 2017 წლის მონაცემებს ასევე ორჯერ აღემატება. ღვინის ექსპორტის ზრდის ტემპით საქართველოს მსოფლიოს ხუთეულშია. 2000-2016 წლებში ღვინის ექსპორტის ზრდის მოცულობით მსოფლიოში პირველ ადგილზე ახალი ზელანდია იყო. საუკუნის დასაწყისიდან ამ ქვეყნიდან ღვინის ექსპორტი 1147%-ით გაიზარდა. ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციის მონაცემებით მეორე ადგილზე კანადა 818%-ით, მესამე ადგილს კი არგენტინა იკავებს 413%-იანი ზრდის მაჩვენებლით.
მეოთხე ადგილზეა ავსტრია, სადაც ღვინის ექსპორტი 2000 წლიდან 2016 წლამდე პერიოდში 360%-ით გაიზარდა, ხუთეულს ასრულებს საქართველოს, სადაც ექსპორტის 291%-იანი ზრდა დაფიქსირდა. დაცვის პოლიცია კერძო დაცვის კომპანიებს ვეღარ შეამოწმებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალი კანონპროექტი პარლამენტში უკვე წარადგინა. ზაქარია ქუცნაშვილი პლეხანოზე სასტუმროს გახსნას გეგმავს. ტრადიციულად ელენა გოგბერაშვილმა იზრუნა დღის სხვა სიახლეებზე. დაცვის პოლიცია კერძო დაცვით კომპანიებს ვეღარ შეამოწმებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალი კანონპროექტი პარლამენტში უკვე წარადგინა. კერძო დაცვითი კომპანიების სარჩელის საფუძველზე საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო დაცვის პოლიციის დეპარტამენტის მიერ ერთდროულად დაცვითი საქმიანობის კონტროლი და ამავე ბაზარზე ეკონომიკური საქმიანობის განხორციელება. ცვლილებების მიხედვით დაცვის პოლიციას კერძო დაცვის მომსახურების კონტროლის უფლება აღარ ექნება და მარეგულირებლის ფუნქცია საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრს 112-ს გადაეცემა. კანონპროექტის შემუშავებაში კერძო დაცვით კომპანიებს მონაწილეობა არ მიუღიათ. კურორტ შოვის განვითარება მომავალი წლიდან დაიწყება. პროექტის განმახორციელებელი კომპანია სიმეტრიას გენერალური დირექტორის განცხადებით, პირველ ეტაპზე კურორტზე არსებული მინერალური წყლების გამოკვლევა მოხდება, რომელიც სამკურნალო პროცედურებში იქნება გამოყენებული. უკვე დამუშავებულია კურორტის გეგმარებითი ნაწილი. დეტალური პროექტირების შემდეგ სამშენებლო სამუშაოები კი დაახლოებით 1 წელიწადში დაიწყება, რომელიც 3 წელიწადში უნდა დასრულდეს. წინასწარი გათვლებით შოვის კურორტის განვითარებაზე დაახლოებით 60 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. ზაქარია ქუცნაშვილი პლეხანოზე სასტუმროს გახსნას გეგმავს. ამის შესახებ BMG-თვის გახდა ცნობილი. ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტის წევრი სასტუმროს მშენებლობას ტურგენევის ქუჩაზე მდებარე შენობაში აპირებს, რომელიც ქონებრივი დეკლარაციის თანახმად გასულ წელს იპოთეკური სესხით შეიძინა. ზაქარია ქუცნაშვილი სასტუმროსთვის ფართის ქონას ადასტურებს და ამასთან ამბობს, რომ ჯერ არაა ჩამოყალიბებული დეპუტატის მანდატის ოფიციალურად დატოვების შემდეგ, სად გააგრძელებს საქმიანობას. მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი ჩვენთან არ იმუშავებს. BAG-ის იურიდიული ანალიტიკოსის ნიკა დანუაშვილის აზრით ცვლილებები პროდუქციას გააძვირებს და ქვეყანაში დაბალფასიანი პროდუქცია აღარ შემოვა. ევროკავშირის კანონმდებლობა ზოგიერთ პროდუქციაზე 2 წლიან გარანტიას აწესებს. დანუაშვილის თქმით, მეორად პროდუქციას ვარგისიანობის ამხელა ვადა არ აქვს და 2 წლიან გარანტიას ვერც ერთი მწარმოებელი მეორად პროდუქციაზე ვერ მოგცემს. მხოლოდ იმის გამო, რომ ფორმალურად შესაბამისობაში ვიყოთ ევროკავშირის დირექტივებთან. ამხელა დარტყმის მიყენება მომხმარებელზე და მოვაჭრეებზე არ ამგონია სწორი იყოს, აცხადებს ნიკა დანუაშვილი. დღეიდან ნიუ-იორკში ოპერირებას ახალი ამერიკული იურიდიული კომპანია იწყებს. ჰარვარდის სამართლის სკოლის კურსდამთავრებულმა და ნიუ-იორკში ლიცენზირებულმა იურისტმა ეკატერინე ეკუტიამ TBC ბანკის მთავარი იურისტის პოზიცია დატოვა და ბიზნეს ლიდერთა ფედერაციის ქალები მომავლისთვის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ნინო კობახიძესთან ერთად კომპანია დააფუძნა. როგორც BMG-ის იურიდიული ოფისიდან აცნობეს, ქართულ-ამერიკული კომპანია ნიუ-იორკში მეწარმეებისა და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის პროფესიულ იურიდიულ მომსახურებას უზრუნველყოფს. ეროვნული ბანკის ბოლო დროს გატარებული რეგულაციები იყო ერთგვარი ლახურის ჩარტყმა ბიზნესისთვის. ამის შესახებ ტოიოტა ცენტრი თბილისის დამფუძნებელმა ირაკლი გურჩიანმა განაცხადა, მისი თქმით ტოიოტას მიერ გაყიდული მანქანების 90% განმოდებაზე მოდიოდა. მას შემდეგ, რაც ეროვნული ბანკის რეგულაციები ძალას შევიდა, გაყიდვები საგრძნობლად შემცირდა. გურჩიანი ქვეყნის ბიზნეს გარემოს საფასებს და ერთ-ერთ პრობლემად სწორედ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას და ბანკებთან ურთიერთობას ასახელებს. დეტალები ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ჩემი აზრით, ეროვნულმა ბანკმა სერიოზული ლახვარის ჩასცა ბიზნეს საქართველოში მთლიანად. არა მარტო ამ ბიზნესს, ნებისმიერ ყველას. და ამას კიდე ნაკლებად, იმიტომ რომ სხვა ბიზნესები ბევრად უფრო დაზარალდა. ძალიან შემცირებულია განმადებების, იმიტომ რომ არ უმტკიცებენ ხალხს განმადების, გესმით რა შეასაქმე. იმდენად უაზრო რეგულაციები შემოიღეს, იმდენად უაზრო, რომ უბრალოდ ადამიანი, მე ვერ წარმოვიდგენია 4000 და 5000 ლარი, რამდენ ადამიანს შეიძლება თვეში ქონდეს ხელფასი. მე ვერ წარმოვიდგენია, ეს იქნება ძალიან ცოტა. ჩვენთან მაგალითად 90% მან გაყიდული მანქანების მოდიოდა განმადებაზე. იმიტომ რომ ნაღდი ფულით მე აიხანი არ მახსოვს ვინმე მანქანა ეყიდოს. და ამ 90%-დან ალბათ ერთი 50% დავკარგეთ.
მეტნაკლებად მაინც უფრო სუსტად არის რეგულაციები მანქანებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ როგორი რამე იცით განვადებით თორსა ყიდულობ მანქანას 30% იხდი წინასწარ. და ის მანქანა უკვე გირაოში უდევს ბანკს და ბანკი მეტად დაცულია. ეროვნული ბანკი ხო არ ასაკეთებს, იცავს მარტო ბანკებს. არასოდეს არც ერთი კანონი არ მიუღია ეროვნულ ბანკს, რომელიც დაიცავდა თქვათ მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს. ყველა კანონი მორგებული არის მარტო ბანკების დაცვაზე. აი ამდენი წელია ხო ბიზნესში. აი კრედიტი რომ მომიდეს ვერ ვიღებ. აი ჭირდება თქვათ მილიონი ლარი. რაღაც ახალ ბიზნესს ვიწყებ რა და ჭირდება მილიონი ლარი. მივდივარ ბანკში და ვეუბნები, აი ბიზნეს გეგმა ესა. არ აინტერესებს შენი ბიზნეს გეგმა, არაფერი არ აინტერესებს. ამ მილიონ ლარში შენ თუ ჩაუდებ 5 მილიონის გირაოს, გაძლევს სიხარულით რა. უნდა მოხდეს ისლანდიის ვარიანტი, რაც მოხდა ისლანდიაში, როცა მოხდა ბანკების რაციონალიზაცია. საქართველოში დღეს ნომერი პირველი მტერი ეკონომიკის არის ეროვნული ბანკი და მერე მასზე მიბმული ის ბობოლა ბანკები, ვისაც მთელი ქონება აქვს ჩადებული ამ მთელი ამ ქვეყნის რა. აქედან გამომდინარე, სანამ ისლანდია არ მოხდება, საქართველოს ეკონომიკას არაფერი არ ეშველება. საკმაოდ საინტერესო სტარტაპს გაგაცნობ დღეს ესაა სტარტაპი ფარსმანი ხელოვნური ინტელექტი, რომელიც დისტანციურ სწავლების კურსში იქნება ჩართული. თავდაპირველად ის მაღალმთიან სოფლებში დაიტესტება, სადაც ახალგაზრდებს დაეხმარება სხვადასხვა პროფესიის შესწავლაში, როგორიც მაგალითად ფოტოგრაფია და ჟურნალისტიკა. ლევან თაღეიშვილმა სტარტაპერის რუბრიკაში და მის ფარგლებში მისი დამფუძნებელთან მოახერხა გასაუბრება და მე დეტალს უკვე მისი სიუჟეტიდან გავიგებთ. ჩავედით ჩვენ მაღალმთიან სოფელში სასწავლებლად და შემდეგ აღმოვაჩინეთ ძალიან ნიჭიერი ბავშვები, მაგრამ არ შეგვეძლო ჩვენ მუდმივად იქ ჩასვლა და მათ თბილისში ჩამოსვლა არ შეეძლოთ რა. ანუ აქედან წამოვიდა იდეა, რომ შეგვექმნა ხელოვნური ინტელექტი. ფარსმანის იდეა არის დაგეგმილი, რომ პირველ რიგში დაიწყოს ფოტოგრაფიის სწავლას და შემდეგ უკვე წლის ბოლოსთვის გვაქვს გათვლა, რომ უკვე ჟურნალისტიკაც უნდა ასწავლო და შეიძლება საერთოდ ინტერვიუებს კი ჩაწეროს ხოლმე. ჩვენ თვითონვე დავჯექი და გაუწერეთ მთელი სცენარი და არა მხოლოდ ესეთ სალექციო სტილია, რა, მთელი შთამაგონებელი მოტივაციის შემქმნელი ფრაზებით არის. თავისი ტესტები ექნება, თავისი გამოცდები იქნება, ჩვეულებრივ წარმოიდგინეთ პერსონა, ლექტორი, ოღონდ ეს არის ხელოვნური ინტელექტი. ექნება თავის პერსონალური ჩატბოტი, რომელიც უკვე აქვს, ექნება თავისი საიტიც, ექნება ვინც ცხოვრობს თბილისში ან დიდ ქალაქებში, მათთვის იქნება საიტინაც ხელმისაწვდომი, შეიძლება App Store-დანაც გავაკეთო და იყოს იქაც ხელმისაწვდომი. ჩატბოტი გაუშვით სატესტო რეჟიმში და Facebook-ის გვერდი, სიმართლე გითხრათ, როგორც ზუსტად ანალიზს ვაკეთებთ ამ შედეგების და როგორც ვაკვირდებით, ძალიან ხალისობენ და ერთობიან იმ ფუნქციებით, რომელიც ახლა უკვე აქვს ფარსმანს. არაფორმალური განათლება და ინოვაციები განათლებაში, ეს პრობლემა დავინახე და ზუსტად მაგიტომაც შევქმნით ფარსმანი. ტექნოლოგიური კუთხით განვითარებას საკმაოდ თანხები სჭირდება, ამ თანხების მოძიებაც უნდა დავიწყოთ, მონეტიზაცია ხო ექნება რა თქმა უნდა, მაგრამ თავარი იდეა რაც არის, რომ მან სოფლად ცხოვრებ ბავშვებს ასწავლოს, ეს ყოველთვის იქნება უფასო. სხვა კუთხით ჩვენ გვაქვს გეგმები, როგორ შეიძლება მისი განვითარებისთვის თანხები მოვიწიოთ. და გადაცემის ბოლოს ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი ნიუ-იორკით 13 ივლისს მანჰეტენის ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა. რამდენიმე საათის განმავლობაში ათობით ათასი აბონენტი ელექტროენერგიის ქალაქში შუქნიშნებისა და მეტროს გარეშე დარჩა. ეს არ იყო მასშტაბური გათიშვის პირველი შემთხვევა, ზუსტად 42 წლის წინ 1977 წლის 13 ივლისს ნიუ-იორკში იგივე მოვლენები განვითარდა, თუმცა უფრო დიდი მასშტაბებით. მაშინ ეკონომიკურ კრიზისში მყოფმა ქალაქმა ასობით მილიონი დოლარი იზარალა. რა ხდებოდა მანჰეტენზე ეგრეთ წოდებულ ბლეკაუთის დროს ამერიკის სხვა ნიუ-იორკიდან. უკან მომავალში 42 წლის ინტერვალით ნიუ-იორკის ელექტრომომარაგება მწყობრიდან ერთსა და იმავე თვესა და რიცხვში გამოვიდა. კათიშული შუქნიშნები უმეტესად პარალიზებული მეტროპოლიტენი და ევაკუირებული საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. 13 ივლისს ისტორიაში მეორედ ქალაქის ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ჩემს მსოფლიოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შენობა Times Square-ის ტაუერია, რომლის თავზე ცნობილი ბროლის ბურთია განთავსებული. შენობა წელიწადის ნებისმიერ დროს, დღის ნებისმიერ მონაკვეთში სრულად არის განათებული. თუმცა ეხლა ის ჩამნელებულია, ჩამქრალია ბროლის ბურთიც. ეს ყველაფერი ბლეკაუთის გამო ხდება.
ენერგოკომპანიის განცხადებით, რამდენიმე საათის განმავლობაში მანჰეტენის ზემო დასავლეთ ნაწილში ელექტროენერგიის გარეშე 73,000-მდე აბონენტი იყო დარჩენილი. სრულად იყო ჩაბნელებული ქალაქის ძირითადი ტურისტული ადგილები, მათ შორის Times Square. ამ ხნის განმავლობაში შეწყდა და გადაიდო სპექტაკლები ბროდვეიზე, ღონისძიებები ლინკოლნის ცენტრსა და კარნეგი ჰოლში. Madison Square Garden-ში კი, სადაც პოპ ვარსკვლავის ჯენიფერ ლოპესის კონცერტი მიმდინარეობდა, ევაკუაცია გამოცხადდა. რამდენიმე საათის განმავლობაში ქალაქში გადაადგილების საუკეთესო საშუალება ცხენებშებმული ეტლები და ტაქსი ველოსიპედები იყო. მეტროში ვიყავი, როცა ყველაფერი ჩაბნელდა, ცუდი შეგრძნება იყო, არ ვიცოდი რა უნდა მექნა. მალევე მოვიდნენ პოლიციელები და ამოგვიყვანეს. თავს კარგად ვგრძნობ. ლონდონიდან ვარ და ქალაქს ვათვალიერებდი, ესეც კი შესანიშნავი გამოცდილებაა. ამ შენობაში ვმუშაობ, ირგვლივ ყველაფერი გაითიშა. არ მუშაობს ლიფტები და ექსკავატორები. გათიშულია მეტროც, მაგრამ საბედნიეროდ მუშაობს ავტობუსები. Times Square-ის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიყავი მანქანით, როცა ყველაფერი ჩაბნელდა. გაითიშა შუქნიშნებიც, მაგრამ ყველაფერს აკონტროლებს პოლიცია და სანერვიულოც არაფერია. ეგრეთ წოდებული ბლეკაუთის განმავლობაში მოსახლეობას ინფორმაციას ნიუ-იორკის გუბერნატორი და ქალაქის მერი რეგულარულად აწვდიდნენ. პოლიციის დეპარტამენტმა კი რაიმე სახის დივერსია, მათ შორის კიბერთავდასხმა მალევე გამორიცხა. მე ვესაუბრე ნიუ-იორკის ფედერალური გამოძიების ეროვნულ ბიუროს, ისინი ამბობენ, რომ ამაში კრიმინალური არაფერი არ არის, გამოირიცხა კიბერთავდასხმაც. განსხვავებით 1977 წლისგან წელს ელექტროენერგიის მიწოდება შუაღამისას უკვე სრულად იყო აღდგენილი. 42 წლის წინ კი ბლეკაუთი 25 საათის განმავლობაში გაგრძელდა და ელექტროენერგიის გარეშე მილიონობით აბონენტი იყო დარჩენილი. დაზარალდა ბიზნესი, მაღაზიების ძარცვისა და ვანდალიზმის გამო ათასობით ადამიანი დააკავეს და 500 პოლიციელი დაშავდა. მაშინ ისედაც ფინანსურ კრიზისში მყოფმა ქალაქმა ასობით მილიონი დოლარის ზარალი განიცადა. წლევანდელი ბლეკაუთის მიერ მიყენებულ ზარალს კი უახლოეს მომავალში დაითვლიან. ქართულ შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.